Point fitment ნიშნავს, რომ კონკრეტული საბურავი ავტომობილზე ქარხნულად ყენდება ავტომწარმოებლის მიერ. ეს ნიშნავს, რომ საბურავი ტესტირებულია კონკრეტულ მოდელთან. დამოხრუჭება, სტაბილურობა და ხმაურის დონე ოპტიმიზირებულია. ავტომობილის სრული დინამიკა გათვლილია ამ საბურავზე. OEM პარტნიორობა, როგორც წესი, მხოლოდ პრემიუმ, ტიერ 1 მწარმოებლებს აქვთ, რადგან ავტომწარმოებლებისთვის უსაფრთხოების და ხარისხის სტანდარტი კრიტიკულია. საბურავის არჩევისას პრემიუმი მხოლოდ სახელწოდება არ არის. ეს არის ტექნოლოგია, ინჟინერია და პასუხისმგებლობა უსაფრთხოებაზე. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რას ნიშნავს რეალურად ტიერ კატეგორიები და რატომ აქვს მნიშვნელობა OEM სტანდარტებს. შემდეგ ეპიზოდში ვისაუბრებთ იმაზე, რაც საბოლოოდ განსაზღვრავს ყოველდღიურ უსაფრთხოებას გზაზე. რა განსხვავებაა დამოხრუჭების მანძილში სხვადასხვა კლასის საბურავებს შორის? როგორ მოქმედებს With Grip და Noise Rating ავტომობილის უსაფრთხოებასა და კომფორტზე და როგორ აისახება ეს ყველაფერი ავარიების რეალურ რისკზე. ბაზარზე ხშირად პრემიუმად პოზიციონირდება პროდუქტი, რომელიც ტიერ 1 კატეგორიას არ მიეკუთვნება. ინდუსტრიის ანალიზები, მათ შორის Brand Directory-ის ანგარიშები და Top 25 Tire Manufacturers in the World 2025-ის რეიტინგები ნათლად აჩვენებს, რომ რეალურად პრემიუმ სეგმენტი საკმაოდ ვიწროა და მასში მხოლოდ რამოდენიმე გლობალური მწარმოებელი შედის. სწორედ ამ ბრენდების მნიშვნელოვანი ნაწილი წარმოდგენილია ჩვენს პორტფელში, რაც გვაძლევს ძლიერ პოზიციას შევთავაზოთ მომხმარებელს როგორც უმაღლესი ხარისხი, ისე სწორი ფასობრივი არჩევანი. პრემიუმ საბურავი ნიშნავს არა მხოლოდ ბრენდს, არამედ რეალურ ტექნოლოგიას, უსაფრთხოების მაღალ სტანდარტს და პროგნოზირებად ქცევას ყველა გზაზე. განსხვავება კატეგორიებს შორის ხშირად არ ჩანს ვიზუალურად, მაგრამ კრიტიკულ მომენტებში სწორედ ეს განსხვავება ხდება გადამწყვეტი.